მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. გამომწერებისგან ესეთი თხოვნა იყო, რომ შემდეგი რუნოსკრიპტი მესწავლებინა ნეგატიური ენერგიისგან დაცვა. ეხლა გასწავლით ძალიან მარტივ სამ რუნიან რუნოსკრიპტს, რომელიც რა თქმა უნდა ჯადოსგან და მაგიური შემოტევებისგან არ დაგიცავთ, თუმცა ჩვეულებრივი ცხოვრებისეული ნეგატივისგან, მით უმეტეს ვისაც ხალხთან უწევს მუშაობა, ბევრ ხალხთან და ადამიანების ნეგატივი იცით კარგად რომ გადამდებია, ამისგან აუცილებლად ძალიან კარგად დაგიცავთ. ფორმულა შეგვიძლია დავიხატოთ ხელზე ან ფურცელზე. ვწერთ ჩვენ სახელ-გვარს დაბადების თარიღს, უმჯობესია რომ მონაცემები დავწეროთ ხოლმე, თუმცა აუცილებელი არ არის, თუ ჩვენზე ვაკეთებთ და თან ვატარებთ, აუცილებელი არ არის, მაგრამ რეკომენდირებულია, რომ ჩვენი მონაცემები დავწეროთ. სახელი, გვარი, დაბადების თარიღი და ზემოდან შემდეგ ვხატავთ თურისაზი, ტეივაზი, ტურისაზი. ვინახავთ ჩანთაში, ჯიბეში და ვატარებთ თან. ეს ფორმულა აუცილებლად დაგვიცავს ცხოვრებისეული ნეგატივისგან. ვააქტიურებთ ამ ფორმულას ან ცეცხლის სტიქიით, ან აირის სტიქიით, ან ჩვენივე სუნთქვით. გისურვებთ წარმატებას და გისურვებთ, რომ იყოთ ყველანაირი ნეგატივისგან დაცულები.